Good evening, ladies and gentlemen, dear guests. Მოხდებით წარმოგვიდგინოთ საავტორო კინოს ბათუმის საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც წელს უკვე მეექვსე ტარდება ქალაქ ბათუმში და რომელიც ქვეყნის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს კულტურულ ღონისძიებად იქცა. We are honored to represent you Batumi International Festival of Art House Films, which is held here in Batumi for the sixth time and is one of the most important cultural events of our country. Today is awards of the festival. The present festival is held by support of the President of Georgia, Mikhail Saakashvili, and we are sure that this fact will be great motivation for the future. Festivalis ორგანიზატორების ბათუმის ხელოვნთა სახარგანისა და ქალაქ ბათუმის მერიის შრომის შედეგად ბათუმი მსოფლიო კინემატოგრაფის და თავშეყრის ადგილად იქცა, რაც ბუნებრივია ხელს შეუწყობს ქართული კინოს ინტეგრირებას მსოფლიო კინოინდუსტრიის დონეზე. We are grateful to the organizers of the festival, Batumi Art House Argani and City Hall of Batumi. Thanks to them, here in Batumi are gathered people of cinema industry from the whole world, and this will support integration of Georgian cinema into the world. Ეროვნულ კინოფესტივალზე გაიმართა BAF-ის ინდუსტრიული შეხვედრები, რომელიც საქართველოს ეროვნული კინოცენტრის ორგანიზებით გაიმართა და შეხვედრების მიზანი იყო ადგილობრივი კინორეჟისორების, პროდიუსერების შეხვედრა დაკავშირება მსოფლიოს სხვადასხვა კინოინდუსტრიის წარმომადგენლებთან, რაც ბუნებრივია ხელს შეუწყობს ქართული კინოს განვითარებას. At BAFF, by initiative of Georgian National Film Center, there was held industrial meetings of BAFF that will really support interaction and networking of Georgian and international movie makers. Სანამ ოფიციალურ დაჯილდოებას დავიწყებთ, სცენაზე მინდა ვთხოვო ერთ-ერთ ორგანიზატორს ფესტივალის ზუე დერიზიანს. And now the culmination of the festival, but first we want to meet on the scene our organizers. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ველოდებოდით საპატიო სტუმარს, რომელიც უნდა ჩამოსულიყო ერთ-ერთ საპატიო სტუმარს ბათუმში და არა მარტო ჩვენ, ბევრი კინომოყვარული ელოდებოდა. ეს იყო ტონინო გუერა, იტალიელი ცნობილი კინემატოგრაფი, მაგრამ სამწუხაროდ მოგეხსენებათ, რომ ტონინო გუერა არის 92 წლის ასაკში, ამ წინასწარი შეთანხმება იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ ჩამოვიდა. მაგრამ გამოაგზავნა წერილი, რომ მიმართვა ფესტივალს. Festivalis ვიფასო დირექტორი ძალიან დიდი წოხალო ვერნდები სინეფიცავსა ბათუმში და ვერ გაცდებით თქვენს ფესტივალს. იტალიაში ყველა ერთმანეთს ფამიცის რომ საქართველოს და მისი მაგიური ხაერი ჩემი სისუსტეა. 1000 მადლობა ჩემი საქმიანობის მიმართ გამოჩენილი ყურადღებისათვის. შეიძლება ხანძენ აგროვული წლების სიმძიმე მათზე ვიფასო თქობით რობის სულს ეწინააღმდეგებიან. ტონინო გუერა პენაბილი 2011 წლის 18 სექტემბერი. A little later, from Tonino Guerra to festival director, he's saying that I'm very sorry that unfortunately I was not able to come to Batumi attend the film festival. Everybody in Italy knows that Georgia is one of my weaknesses and I love it very much. I'm very, very thankful that you paid attention to my contribution to the world cinema, but unfortunately, sometimes due to the age, you cannot do all you want to do. Tonino Guerra, Penabili, Italy, 18 September 2011.